ბატონო, ახლა ჯერ მოგისმენთ და მერე მიგით ბატონო. მაშინები რა. 4-5 წელიწადი არის ყველამ კარგად ვიცით. მოიწიეთ, მოდით, მოდით, მოიწიეთ. მოусმინეთ ბიჭებო. იქ არ არის. ცხენთა რო ტარდება ორი წელიწადი ასე აქტიურად რომ იყო ჩართულები თქვენ ასე ვთქვათ, იცოდეთ თავიდან ბოლომდე რა ხდება და როგორ არის. კრებები ახლა დაიწყო ასე ვთქვათ, ბოლო ორი წელიწადია მასიურად. როდინოვლის თემზე საერთოდ წელს გადმორიცხული იყო 63000 ლარი. დღევანდელ დღეს შეხვედრა გვქონდა წვეტმაღალში, სადაც არის გადარიცხული 13,648 ლარი, შეხვედრა გვქონდა როდინაულში 24,619 ლარი არის. ეხლა ვარ თქვენთან ბრძანდება ბატონი ხვიჩა გუმბერიძე, მუნიციპალიტეტის გამგებლის პირველი მოადგილე, ბატონი თორნიკე გიგნაველიძე და ბატონი ზვიად 18,636 ლარი. დღევანდელი ჩვენი თავშეყრის მიზანი და მიზეზი არის ბატონ ხვიჩასთან გაინტერესებთ ამ თანხით ინფრასტრუქტურული პროექტების რო განხორციელდეს. გასულ წელს იყო 19,140 ლარი. აი არ მინდი სხვა. არ არის. რა გააკეთეთ ამ პროექტებით ამ გაკეთებული და მოსახლეობა ახლა მთლიანად იმაზე მთლიანად ამ მშენებლობაზე. წელს რას აყენებთ ახლა? წელს რა ვიცი, ქვეყნის მოსახლეობა თვითონ გააკეთებს ამ თანხის განკარგვა თუ ადრეულ წლებში იგეგმებოდა რაღაც ღონისძიებები და შემდეგ მოსახლეობას მიუტადნენ, ეხლა პირდაპირ მithდება ინფრასტრუქტურის საგანმანათლებლო, რომ ეს თანხა აბსოლუტურად უნდა განკარგოს თვითონ მოსახლეობა, უნდა შეიქმნას საინიციატივო ჯგუფი, ხუთკაციანი ჯგუფი და თვითონ გააკონტროლებს რამდენი რეისი ღნეში უნდა, რამდენი რეისი ბეტონი უნდა, რა სად ბოგირი უნდა, სად სკოლის შემოღობა, ეკლესიის შემოღობა თუ ბაღის შემოღობა, ერთი სიტყვით. არის საკითხები, რომლითაც არ შეიძლება ამ თანხის გახარჯვა, რისთვისაც, აი დავუშვათ გადასახლება. ეს მიზნობრივად ინფრასტრუქტურის სამინისტროდან არის პირდაპირ მითითებული, ეს თანხა უნდა გაიხარჯოს აი ამ ძალიან კარგი. ამიტომ იცოდეთ, რომ ეჭვი არ შეგეპაროთ არაფერში, რომ ეს თანხა ვიღაცის ჯიბეში წევა, ვიღაცის აბსოლუტურად ყველა კაპიკი უნდა გაკონტროლდეს მოსახლეობისაგან. და მის ნაწილაკი. ბარდათი აკეთებთ. აჰა, ესე იგი თქვენ ამბობთ რომ დავუშვათ ის კოხრის მონაკვეთი რო დარჩეს რაღაც მოხრეში. მომავლისთვის რო გადავიტანოთ, მაგალითად თუ არ არის გამორიცხული მაგ მოლაპარაკებაც შეიძლება. ხო, ასეთი ჯობია. აი შვირის ხიდი, ახლა ისედაც დავუკვირდეთ. როდინაული, სვეტმაღალი, ცხენთარო არის განაწილებული ისე რომ აი ქუთაისშიდაც მიდის სულ ყველა და ზესტაფონშიდაც მიდის. თუ ეს მონაკვეთი გაკეთდებაც ძირითადად, დავუშვათ ის დარჩება, აი თვითონ ვიფიქროთ ის დარჩება იქიდან 3 კილომეტრიანი მანძილი, ვთქვათ კი ჩვენი ტერიტორია არ იქნება, თერჯოლის იქნება, მაგრამ ვისარგებლობთ არ ვარ, თერჯოლი არც იმ გვერდზე იქნება, გზა არც ამ გვერდზე. არა, არა, ის იქნება, ჩავა ვარციხემდე თითქმის. 3 კილომეტრიანი მონაკვეთია, რასაც შვირის ხიდამდე რო ასფალტი ქონდეს, აქეთ ბოლომდე ბატონო ხვიჩა, ზესტაფონი რაზე რაიონია. ავადმყოფი რო ვინმე გახდეს ახლა ავა 2 საათი უნდები აქედან ჩასვლას. ეს არის და ერთ მხარეზე თუ იქნება კაი გზა, ერთ მხარეზე თუ გინდა აქედან მე ახლა ერთ მხარეზე უნდა გაკეთდეს. თემაი გევიქცე მოიცა ბიჭო, იქიდანაც აკეთებენო და აქედან. ზესტაფონში როდის იყავი ახლა ბოლოს? ახლა ცოტა არა უშავს. ხო ახლა გასწორებული შედარებით. მე რო ვიყავი ორი კვირის უკან. უი საშინელება. მოუნდი 2 საათი, ეხლა გასწორებული. ორი კვირის მერე ეგრე იქნება ბიჭო ისე. ერთი გადვიყავ და ამიტომ ორი კვირის მერე კი მიტო რაიონში გამგებელი, მიტო აქ ხელმძღვანელი რომ კიდე ორი კვირის მერე გაპუშებ კონტაქტებს. საქმე სულ იქნება და ისო გაპუჩდება და რაღაცა. კი არა, არ გავაკეთებთ, არ შეიძლება. ამიტომ რაც ჩასმული არის, პროექტი არის, მაგრამ მანამდე ხო გაფუჭებულია და მანამდე სანამდეც იქნება, რეიდერი გვექნება, და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ იმიტომ რომ მერე ორ თვეში ისევე მოვალთ მერე თქვენთან და გვინდა გვერდში დგომა რო დაიწყე. არ არის საუბარი კაცო, რაზე ეს? ამიტომ კიდევ ახლა არ უნდა ბატონო ხვიჩა არაფერი, ერთი გზა მიეცი და ის მთავარი და წყალი გაქვთ. წყალი გვაქვს ჭემი არ უნდა ყველაფერი კი გვინდა. მაგრამ ძირითადად გვინდა ჩვენ გზა. დენზე მიტანილი გვაქვს ინფორმაცია. დენი არ აუშავს გამოკეთდა ცოტა. არაფერი გამოკეთებული, დენია დამწუდა. ახლა ქარები იყო ბიჭო. ამინდი გამოკეთდა ცოტა დენი არ გამოკეთებული. გზა არის არ შესული. დენი გასოჩიგიანება უნდა იყოს, რა გამოკეთდა, რა ჩუბობენ ყოველ დღე. არა, არა, დაფიქსირეთ ბატონო, ყველას იმაში რომ დენის საქმე არის ძალიან ცუდად. გზა და დენი არის ძალიან უბედურად ჩვენთან. ჩვენთან არის გასაკეთებელი. ძალიან უბედურად. და მთავარი. ძაბა, მთავარი ძაბა. მთავარი ძაბრის სტოლბები მთავარი ძაბა, როგორც ქარი ამოვარდება, გეიგე იმ წუთში გეიგე. ახლა ნახე შეიძლება გამორთულია უკვე. ანუ ამ ბენზინზე, გაზიმაზე, დენზე მევლუდის აქ ინფორმაცია უახლოეს ხანში მაგეც არის ჩასმული, დააჩქარეს ეს. ესე იგი, ეხლა კიდევ ვამბობ. კარგი, ჩემ ახლა რამდენი ხანი გასცემ ყველამ ყველაფერი იცის ჩემო ბიძიკო და ყველამ იცის რომ რა იყო ჩადებული და ჩამალული ამ იმაში რა ქვია. დენი, გაზი, წყალი, სასიცოცხლო ობიექტები, რაც წინა ხელისუფლებამ გამოგვირჩა ცენტრალურ ხელისუფლებას, რაიონის ხელისუფლებას და დაიტოვა თვითონ იქ თბილისში სამართავად, რომ ვერ გააკონტროლოს დენში რა ხდება რაიონში. კანალიზაციის ტრუბა რო გაფუჭდება, ან ჭა გაფუჭდება, რაიონის ხელმძღვანელს აგინებს ხალხი და არა იმას, რომ დაუშვათ ის თბილისიდან უნდა განკარგოს ვიღაცამ და ის უნდა გააკეთოს. აბსოლუტურად არაფერზე არ მიგვიწვდება ჩვენ ხელი. ეხლა ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად დავარეგულიროთ ეს საკითხი, რომ მაქსიმალურად ჩვენი ჩართულობაც იყოს იმ პრობლემის მოგვარებაში. ბატონო ხვიჩა, შენ მე რა არის ახლა ჩვენ ვართ სუბიექტი. ყურადღება ჩვენთან იყო ნოლი. საერთოდ გაგივლია შენ ამ გზაზე და გინახე. ნოლი იყო ყურადღება და თუ კი რამეს ახლა ერთბაშად ჩვენც არ მევითხოვთ, გაზი, დენი რაღაცა ნელ-ნელა ეტაპობრივად, მაგრამ ცოტა ყურადღება უნდა ამ ხალხს, ეს ხალხი არც ერთი კაცი მე დამერწმუნე პირობას გიდებთ, რომელი რამდენი ხანია ახლა ხანი არ არის მუშაობ. ცხენთაროველი და როდინაულელი კაცი ინტრიგანტი არ არის და არავინ არ დაგიწყებს ზიგანათში იშხის გინდა თუ არა ეს. ჩვენ ჩვენი თავი ისვენი ვართ, ცოდვები, ეგ რო არ ვამბობთ არაფერს, მაგრამ ჩვენი თხოვნა არის ამ სოფლის თხოვნა რომ უბრალოდ ელემენტ ნელ-ნელა ყურადღება გვინდა მეტი ახლა აქედან 25 კილომეტრია ზესტაფონამდე, აქეთ წახვალ 25 კილომეტრი. აბსოლუტურად უბრალოდ შვილიშვილები გვყავს, ბავშვები გვყავს, მოხუცები გვყავს. აბსოლუტურად რო ავად გახდეს კაცი, ხო უნდა მივიყვანოთ. ჩვენი ვალი ხო არ უნდა ვთქვა რომ მიმეყვანა იქ მე კიდე აი გზის საკითხზე იცით და ყველამ იცით ახლა რომ ახლა როგორ რა დონეზე იყო და როგორ იყო და გზის საკითხი მოგვარდება ამის ბატონო ხვიჩა, ამბულატორია ჭირდება სოფელს კიდევ აუცილებლად, მაგრამ მომავალში ხმა ამბულატორია ჩაისვა ეხლა ისა რა ქვია? აჯამეთში. ის აჯამეთში. აჯამეთია, ის აჯამეთი, ისა? არ, აჯამეთია. მომავალში მაინც უნდა ჩავსვათ ამბულატორია. კი ბატონო. მომავალში კი არა, ახლაც კი ხო გვაქვს ახლა ბაღში ლაპარაკ. სად არის? არაფერი არ არის, კაცო, სად უნდა გეიქცეს ადამიანი? აგერ წლევის გულისთვის როდინაულში გავლივარ. როდინაულში არის. გასაგებია. აქედან არის აქედან არის სახლში აქვს, მაგრამ გარეთ არა არის. არა, წელს არ მოხერხდება, გვინდა, ზოგ წელს ზოგ აქ მომისმენ, აქ ისა რა ქვია? ექიმი გადის სოფელში. არავინ არ დადის მეტი არა. ანუ მაგალითად მე ისიც მაცხოვრებელი არის, რომელიც აქვს სახლში და არ იმართება. არის ამბულატორია მიცენ იმ ადამიანს, სადაც ყოველ დღეს ისე კი ყოველ დღე არის შაბათ-კვირის გარდა. რომელიც ცენტრში არ არის, არაფერი არ არის. ერთი დღე რო ჩამოვიდეს, ხუთი დღე იქნება, არის აუცილებლად. ანუ გვყავს არ მე უნდა გაისა თუ ფიქრობთ, მაგრამ მომავალში გადახილება გირე. კი, მაგ გზა უნდა გააკეთოს. მაგ გზა გრიგოლ. მაგ საგზაო. ხო, ისეთ რაღაცას უნდა ვაკეთოთ, რომელიც მე მაინც არა, ხო, ის მაგ ის ყველაზე მეტად მე ის ყველაზე მეტად მინდა, მაგრამ ის გზა უნდა გააკეთო. მე ბოდიში ახლა ვუდგავარ. ყველაზე მეტი არ ხარ დანაკვირვები თუ არა, რო ჩადიხარ საბავშვო იმას ძირ არაფერი არ გადაწყვეტები არ არის გამოდიდი დავწეროთ, მერე კაცი გვაძლევს ფულს და ამ ფულს რო გადავარჩიეთ რამეს და ეკლესიას ჭიშკარი უნდა და ის უნდა და მოახმაროთ. კი ბატონო. იმ ხუთ კაცს ვირჩევა, ერთმანეთი ვაკონტროლეთ ისე რომ არ დავზოგოთ არც. გასაგებია ზუსტად ეს არის ჩადებული. ესე იგი ყველა სოფელში მთხოვენ ყველა უბანში ცალ-ცალკე ყველა სოფელში მთხოვენ შენ რა უბანში ცხოვრობ მზე? წყალი გაგიდო არ წყალი. წყალი არის წყალი მიშევ. წყალი მერე რო არ არის წყალი იძახიან რომ კაი ღვინო აქვე შენზე. ღვინის წყალი თუ მოგიყვან წყალი თუ მოგიყვან ესე მერე გააკეთებ წყლიან. ჩვენ ნუ გაგვიმეტებთ ასე რომ შეთანხმდით მეგობრულად ნუ გახდება უბნები. ეს ჩვენ შევსებთ ხო. პირიქით, არავით არ არც ერთ არ დავტოვებთ. ბატონო ხვიჩა, ყველა შევთანხმდებით ერთად. ემაგრებ არ გვინდა ვიღაცა იქნება ყველა. ვიღაცა ფირმას რო ფული გადაურიცხოთ და ვიღაცამ შეჭამოს, არ გვინდა ეგ. დაგვსაჯოს სოფელმა და დაგვსაჯოს ვერცსაჯულება თუ ერთი კაპიკი მოგვიდოთ ლახა. როცა თქვენ თავზე ღებულობთ ამ სამუშაოების შესრულებას, არსებობს გარკვეული ვადები, რომელიც ჩვენც გვაკონტროლებენ, თქვენც გაკონტროლებენ, ჩვენ არ უნდა ჩავარდეთ უხერხულ მდგომარეობაში, რომ გამოყოფილი არის სახანა მაგის ხალხი, რომელსაც მაგას ქედს მოუძღობიენ, ქედს მოულიენ და ქედს გააკეთებენ. ეს არის ინფრასტრუქტურის. კი ბატონო, ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ამიტომ ინფრასტრუქტურის სამინისტროდან უდევს სია. ეხლა ჩვენ აქ რო წავალთ, შეიძლება უგერ მე მოვიდეს აქ სოფელში და კრება ჩატარდა. წიფლა-ვაკეში შეგვხვდნენ გუშინ, ზედა წიფლა-ვაკეში. აი ესე კრებაზე და არ ვიცი რა. მე მოვიდე ჩვენთან არა, არა, მე რატომ ვამბობ? რაც ვილაპარაკეთ, ვეტყვით ვალე, არა, საქმე იმაში რომ აი ამ ფულის ხარჯვას. რაიონის ხელმძღვანელება არ აკონტროლებს და თქვენი გასაკონტროლებელი. კი ბატონო. გამგებელსაც არ ეუბნებიან, რომ შენ ინიციატივა არ გამოიჩინე, ეუბნებიან. რა უნდა მოსახლეობას ძალიან სწორიც არის. რაც უნდა ეს უნდა გაკონტროლო. ასე რომ თუ დაუშვათ თანხა რომელსაც მიცემენ გარკვეულ უბანს და იყიდის ტრუბას და დააგდებს და არ გააკეთებს, ესე იგი გამოდის რომ ეს თანხა არამიზნობრივად გაიხარჯა და მაგას ჩვენ თუ მოვკიდებთ უარპირეს სამკვირეს არ გადავაწირავენ. თუ უსაბუთოდ მეიტანე იმას, საბუთები უნდა ყველაფერი რა თქმა უნდა, დოკუმენტები უნდა მოუკითხე შენ რა ბეტონს რომ მოიტანე, იყიდი დავუშვათ გადაიხადე 100 ლარი. საბუთი უნდა გქონდეს რომ გადაიხადე. დაგიჭერე კი არა შენ ხო და ამიტომ ეხლა დაჭერა ერთია, მაგრამ მერე რას ვიზამთ? რაიონიდან წამოვიყვანე ვალერიზე ნაკლები მსმენი არ იქნება არც ერთი. ყოველ ორ დღეში მოვალ შენთან სტუმრად და გავაკონტროლებთ რა აპა რა. კი ბატონო, ახლა ექსპერტიზა და ზედამხედველობა. ეხლა რო არ გვცალია იცი ესე იგი და რატო არ გვცალია? ხო და ბოლო სოფელია გა საღამ მიდიხარ. მოდი შევხედოთ ისა ეკლესიას რა ჭირდება გაკეთება. არა, ჩვენ სხვათა შორის სახლი არ ერთი საწარმოს დაგეგმა არ შეიძლება სოფელში? როგორ არ შეიძლება თუ რამეს გამაიქცე. დაგვიგეგმე დღე-დღეს გამო. ხო რა მე მაგას ვამბობ ახლა რა ამისთვის ახ თუ გამოგვიყვანს ზესტაფონიდან ვინ ის? ეს რა ქვია მოვასწარო მაგის თქმა მინდა და ზუსტად. რა კიდე რა უნდა გამო არა რატო ამბობ? ჩვენ ახალგაზრდებს ლაწვავს ახლა იმაზე არის რომ რაც ის ჩვენი ზოგადად თავის ხარჯი არ არის ჩვენ ხო 100 ლარი ისე ყველა ხო ახლა რა არის ის ორი მე ვინც ფულს გაგიხდით. ბევრი ახლა ის დავიგო მე.